პირდაპირ ეთერშია დღის ამბების სპეციალური გამოშვება, რომელსაც ჩვენი შემოქმედებითი გუნდი და მე გეგი ნებსიწვერიძე წარმოგიდგენთ. ყოველ დღე ჩვენ გაგაცნობთ დღის ყველაზე მნიშვნელოვან თემებს COVID-19-თან დაკავშირებით. როდის ჩატარდება საპარლამენტო არჩევნები და შეიძლება თუ არა თარიღი შეიცვალოს. პარლამენტის ყოფილმა თავმჯდომარემ ტელეკომპანია იმედის ეთერში განაცხადა, რომ თუ ვირუსის მეორე ტალღის გამო საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება გახდება, საჭირო არჩევნების შესაძლოა დეკემბერში გაიმართოს. რა შეფასებები მოჰყვა ამ განცხადებას? როენა კახიძე და მირზა კუჯუხიძე დეტალებით. საპარლამენტო არჩევნები ოქტომბრის ნაცვლად შესაძლოა ზამთარში გაიმართოს. ეს დამოკიდებული იქნება ქვეყანაში არსებულ ეპიდემიურ მდგომარეობაზე. საარჩევნო თარიღის შესაძლო გადავადებაზე განცხადება ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა ირაკლი კობახიძემ გააკეთა. მეორე ტალღა დაემთხვა დაუშვათ არჩევნებამდე პერიოდს. ამ შემთხვევაში შეიძლება აუცილებელი გახდეს საგანგებო მდგომარეობის გამოცხადება, თუმცა ამაშიც არ არის არაფერი ტრაგიკული. ბუნებრივია, თუ ეს მოხდა ოქტომბერში, თუ ეს იქნა აუცილებელი, კიდევ ერთხელ გაემეორებ, ამ შემთხვევაში ოქტომბერში არ ჩატარდება არჩევნები, მაგრამ ჩატარდება პირობითად დეკემბერში და ეს არსებით საფრთხეს მაინც არ შეუქმნის დემოკრატიულ პროცესს. ირაკლი კობახიძის განცხადებას ოპოზიცია ეხმაურება და მიიჩნევს, რომ ხელისუფლებამ შესაძლოა არჩევნების გადადების საბაბად პანდემია გამოიყენოს. იმის მაგივრად რომ ხელისუფლება დღეს ზრუნავდეს ეფექტურად ებრძოლოს COVID ინფექციას, იმის მაგივრად რომ ზრუნავდეს ეფექტურად ებრძოლოს აი ამ პანდემიის შედეგად გამოწვეულ ეკონომიკურ კრიზისს და რაღაც გარკვეული სოციალური პაკეტის შესთავაზოს მის დუხჭი მდგომარეობაში მყოფ მოქალაქეებს, ისინი პირიქით ცდილობენ რომ თავად COVID პანდემია გამოიყენონ თავისთვის ეფექტურად ძალაუფლების შენარჩუნებისა და პოლიტიკური მიზნების მიღწევის თვალსაზრისით. ეს შემთხვევით არ უთხოვს ირაკლი კობახიძეს, მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული. ქართული ოცნებისთვის და კერძოდ ბიძინებიანიშვილისთვის ჩვეული სტრატეგია ყურის გახედნის პოლიტიკა, იგი შეეცადა ყური გაეხედნა ადამიანების, რა თქმა უნდა ხელისუფლება შეეცდება რომ უტრირებულად წარმოადგინოს ის სტატისტიკა, რა COVID ინფექციის პირობებში იქნება საქართველოში და შეეცდება რომ ის გარკვეული შეზღუდვები, რომელიც ხელს უშლის სიტყვის თავისუფლებასა და ზოგადად გამეხატვის თავისუფლებას, რაც შეიძლება ხანგრძლივად შეინარჩუნოს. მე ღრმად ვარ დარწმუნებული ყველაფერ ამაზე ერთიანი კონსოლიდირებული პასუხი ელექტორატისგან მას გაეცემა მომავალ საპარლამენტო არჩევნებში. ნაციონალური მოძრაობის წევრი ამბობს, რომ მმართველი პოლიტიკური გუნდი პანდემიით მანიპულირებას ეცდება. ყველანაირად ეცდება ბიზინა ივანიშვილი, ქართული ოცნება და დღევანდელი ქართული ხელისუფლება, რომ მაქსიმალურად გამოიყენოს პანდემიის, ესე ვთქვათ, სიტუაცია, კორონავირუსთან დაკავშირებით სიტუაცია გამოიყენოს და თავის სასარგებლოდ გადახაროს რამენაირად არჩევნების ბედი და სასწორი, ან კიდე ისე მოაწყოს, რომ ოპოზიციას არ მისცეს წინასაარჩევნო აგიტაციის და ხალხში გასვლის საშუალება, რაც შეუძლია ერთი უბრალოდ გამოაცხადოს, როგორც ადრე გამოგვიცხადეს პანდემიის დროს, საგანგებო მდგომარეობა, კომენდანტის საათი და თქვენ კარგად იცით, რომ კონკრეტული შეზღუდვები არის, მით უმეტეს იმისა, რომ მთავრობას მიენიჭა უფლება, რომ პირდაპირ გამოაცხადოს უკვე ეს მდგომარეობა და ამითი წინასწარ ფაქტურად მათ ხელფეხი გაიხსნეს და ეცდებიან ყველანაირად, აი ყველანაირი მეთოდებით, მიუხედავად დასავლეთის რეაქციებისა, მიუხედავად ამერიკელი კონგრესმენების ასე მწვავე შეფასებებისა და სანქციების მუხარისა და ეს მხოლოდ მუხარა არ არის, როგორც კი საარჩევნო პროცესი ისინი დაინახავენ, რომ საარჩევნო პროცესი მიდის ტოტალური გაყალბებისაკენ, ან კიდევ მიდის ისეთი პროცესები, რომ არჩევნები წინასწარ დაგეგმილად ან გადაწიონ, ან ჩაშალონ, ავტომატურად ამოქმედდება სანქციები, რაც დამანგრეველი იქნება როგორც ჩვენი ქვეყნისთვის პირველ რიგში, ესევე ჩვენი იმიჯისათვის. საიას ქუთაისის ფილიალის ხელმძღვანელი განმარტავს, რომ საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების შემთხვევაში არჩევნების დანიშვნა მისი გაუქმებიდან მინიმუმ 45, ხოლო მაქსიმუმ 60 დღეში არის შესაძლებელი. შესაძლებელია გამოცხადდეს საგანგებო მდგომარეობას და არჩევნები არ გადაიწიოს, გააჩნია რა ვადით იქნება გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობა, თუ გიჩარჯდება კანონით დადგენილ ვადებში, იქ საუბარია გარკვეულად 45 დღიანი ვადა, საუბარია ასევე 2 თვიან ვადაზე, ანუ 60 დღიან ვადებზე. თუ გამოცხადება უკვე არჩევნების წინ, ანუ იქნება სექტემბრის თუ ოქტომბრის, მაშინ თავისთავად არჩევნები გადაიწევს. ყოველ შემთხვევაში ეს დამოკიდებულია საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებაზე. მიიღებს თუ არა მთავრობა ეს გადაწყვეტილებას. როდის გამოცხადება და რა ვადით იქნება გამოცხადებული საგანგებო მდგომარეობა. ქვეყანაში არსებულ ეპიდემიურ მდგომარეობაზე იქნება დამოკიდებული, როდის მოუწევს ამომრჩეველს საარჩევნო ყუთებთან მისვლა, ოქტომბერში თუ რამდენიმე თვის შემდეგ. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი აცხადებს, რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებში ოპოზიციის ერთიანი სიით გამარჯვების შანსი ბევრად გაიზრდება. მან ოპოზიციურ პარტიებს მოუწოდა ერთიან სიაში გაერთიანდნენ.
მიხეილ სააკაშვილის ინიციატივასთან დაკავშირებით მოქალაქეების მოსაზრებით დაინტერესდით. არ იქნება სწორი, იქ ყოველთვის წარმოიქმნება მე ვარ თქვენთან ოპოზიციაში რა. ან პოზიციაში შევგროვდით რაღაც ჯგუფში. მე რა ნაწილი იქ. მიშას ერთი სწორი წამოსდა რა თქვა. ყველას რეიტინგის მიხედვითო, მაგრამ რეიტინგის მიხედვით აწყობთ ამგეს ოპოზიციაში. არ აწყობთ. ამიტომ ჩემი აზრით ახლა ვიმეორებ, მე არავითარ პოზიციას არ ვაფიქსირებ, არც აქეთას, არც იქეთას, მაგრამ არასწორია. აი როგორც უკვე მიდგა საქმე რომ იმაზე რომ მაგენს ადგილები გაენაწილებია და ხო ხედავთ რამხელა პრობლემა შეიქმნა. ეს რაც გამოვიდა და რაც არ გამოსულა, რაში მაინტერესებს ახლა მანდ ბლოკერია იქნება, შავლა იქნება თუ რომელი იქნება. ყველანი ეყარენ ერთ დროს. ამ 30 წლის განმავლობაში და ასე წვიან, ასე მოდიან. დღეს არის მთავარი, რომ ტემპერატურის დაცემასთან დაკავშირებით იმატებს კორონის საფრთხე, შეზღუდვები აუცილებელი იქნება ამას, რამდენს მოუმატებს შეზღუდვას ჩეობატონო იმდენი მცირდება ეკონომიკა. ეს არის მთავარი საფიქრალი და ჩვენი გაჭირება და დღეს ტელევიზიებში მიდის საუბარი გონი არჩევნების გადატანას აპირებენო. ესე იგი თუ იქამდე მივიდა ქვეყანა რომ არჩევნების ჩატარება გახდა შეუძლებელი, ეს არის მთავარი საფიქრალი, ჩვენი სადარდებელი. ვიკითხავს მიშას საქართველოს მოქალაქე აღარ არის. იყო ახლა და ეყობა თავისი რაც არა 9 წელიწად თუ რაღაც უბრალოდ იყო და ახლა მიხედავს თავი ჩაუხრებულ საქმეს უკრაინაში. იქაც გაგდებას უპირებენ და გააგდებენ. დროზე იქნება კაი. აღდროის და იმის გაერთიანება რო იძახიათ თანაც ეს ოპოზიციის ხალხი. რა უნდა გაერთიანდა და ახლა ვეჭამენ ერთმანეთს. 10 ორგანიზაცია თუ რაღაც გაერთიანება სის გაკეთებაზე აქვს ერთიანება. რომ არ უნდა ვიყო, არ უნდა ვიყო. არ ამგონია, არაფერი არ გამოგვიყვება. სააკაშვილი სადაც გაერევა, არავინ არ მიცემს ხმა. ფინანსები თუ ეკნათ, კი იმარჯვენ, თუ არ ეკნათ, ვერ გიიბაჭო. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში ახალი კორონავირუსისგან კიდევ ერთი პაციენტი გამოჯამრთელდა. განმეორებით საკონტროლო ტესტზე ლაბორატორიიდან უარყოფითი პასუხი მიიღეს. კლინიკის მთავარი ექიმის თეიმურ ნადირაძის თქმით, სატვირთო ავტომობილის მძღოლი კლინიკიდან დღეს გაეწერება. სტაციონარში COVID-19-ის დიაგნოზით კი 6 პაციენტი რჩება. ამჟამად კლინიკაში ირიცხება 7 პაციენტი. ამ 7-დან ერთი დღეს დატოვებს კლინიკას, ეხლა ხანს მივიღეთ განმეორებითი ტესტის პასუხი და არის უარყოფითი. ამ 6 დარჩენილი პაციენტიდან 5-ის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, 1-ის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისაა. ქალბატონის იმდენად, რამდენადაც მას სერიოზული თანხლები, ქრონიკული დაავადებები აქვს. დანარჩენი პაციენტები არიან საკვლევებზე და ინტენსიურად მიმდინარეობს მძღოლების კვლევა. 75 მძღოლი იქნა 24 საათის განმავლობაში გამოკვლეული. ტრაილერის მძღოლები კორონავირუსის გავრცელების ერთ-ერთ ყველაზე სარისკო ჯგუფში შედიან, რადგან მათ გადაადგილება სხვადასხვა სახმელეთო სასაზღვრო ტერიტორიებზე უხდებათ. რამდენიმე დადასტურებული შემთხვევის შემდეგ მათი მონიტორინგი სისტემატურად ხორციელდება. საქართველოში ტრაილერების მძღოლებს სავალდებულო ტესტირება უტარდებათ ანტისხეულებისა და ანტიგენის ტესტების საშუალებით. დადებითი პასუხების შემთხვევაში კი პაციენტის სპეციალურ კლინიკაში გადაყვანა ხდება, სადაც უკვე დამადასტურებელი საბოლოო PCR ტესტი უტარდებათ. აღსანიშნავია, რომ ყველა ტრაილერის მძღოლი 14 დღის მანძილზე სავალდებულო შემოწმებას ექვემდებარება ყოველი 72 საათის განმავლობაში. რაც შეეხება ტრაილერის მძღოლებს და მათ მონიტორინგს, მას შემდეგ პრინციპში შეიძლება ითქვას, რაც ზოგადად შემსუბუქება დაიწყო გარკვეული რეგულაციების, შემაკავებელი რეგულაციების საქართველოში, აქედან გამომდინარე გამოიკვეთა, რომ უფრო მაღალ რისკს წარმოადგენდნენ უკვე სატვირთო ავტომობილის მძღოლები, რომლებიც საზღვარგარეთ ინტენსიურად გადიან და ბრუნდებიან და ასევე იმის გათვალისწინებით, რომ საზღვარგარეთ ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, სადაც გვაქვს ძირითადად გადაადგილება, მაღალი გავრცელება არის COVID-19-ის, აქედან გამომდინარე ძალიან გამკაცრდა რეგულაციები საქართველოში და დღეს მდგომარეობით ეს რეგულაციები მოიცავს იმას, რომ ყველა სატვირთო ავტომობილის მძღოლი, რომელიც შემოდის საქართველოს ტერიტორიაზე, სავალდებულო ტესტირება უტარდება მას ანტისხეულებისა და ანტიგენის ტესტებით. დადებითები ამ ტესტით უკვე თუკი დადებითი იქნება, ხდება მათი გადაყვანა შესაბამის
COVID სამკურნალო დაწესებულებებში, სადაც უკვე ხდება დამადასტურებელი ტესტირება, ეგრეთ წოდებული ოქროს სტანდარტით, PCR ტესტით. თუ კი არის უარყოფითი, ამ პირს ეძლევა 72 საათი ვადა, 72 საათი განსაზღვრულია ესეთ შესაბამისი ჯანდაცვაფლი ორგანიზაციის რეკომენდაციები და ითვლება, რომ ეს არის უსაფრთხო ვადა, თუნდაც არ გამოვლენილიყო ანტისხეულების ტესტით, 72 საათის შემდგომ შესაძლოა მოხდეს უკვე სიმპტომების გამოვლენა თუ კი ინფიცირებული, ამიტომ ყოველ 72 საათში 14 დღის განმავლობაში ყველა სატვირთო ავტომობილის მძღოლი ექვემდებარება სავალდებულო ტესტირებას. ყველაფერში რასაც ვაკეთებთ ფიზიკური პირი 20 ლარით, იურიდიული პირი ან მეწარმე 500 ლარით. ამ თანხით განისაზღვრა ჯარიმა თუ დახურულ სივრცეში მოქალაქეს პირბადე არ ეკეთება. ნიღბის ტარება სავალდებულოა საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ტაქსებში, სილამაზის სალონებსა და ესთეტიკური მედიცინის ცენტრებში. ეს წესი არ შეეხება 6 წლამდე ასაკის ბავშვებს, ასევე იმ ადამიანებს, რომლებსაც ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე არ შეუძლიათ პირბადის ტარება. მერიზოსიაშვილი და ზაზაინაძე დეტალებით. დახურულ საჯარო სივრცეებში, საზოგადოებრივ ტრანსპორტსა და ტაქსებში პირბადის გამოუყენებლობის შემთხვევაში მოქალაქეები დღეიდან 15 ივნისიდან დაჯარიმდებიან. სამართალდარღვევათა კოდექსში შეტანილი ცვლილება იურიდიულად უკვე მოქმედებდა, თუმცა მოქალაქეებს პირბადის ტარების წესის დარღვევაზე სანქციები დღეიდან დაეკისრებათ. როგორ აფასებენ მოქალაქეები ახალ სანქციებს, დღის ამბებმა მათი პოზიცია მოისმინა. ხალხს თუ რაღაც არ დააძალე, ისე არაფერი არ გამოდის. მაგრამ რამდენად შეძლებს ჩვენი ხალხი ამის აწევას, ეს არ ვიცი. ეგნებული კი არა, შეშინებული უნდა იყოს კორონავირუსისგან. შეშინებული თუ იქნება, გაიკეთებს და თუ მაშინ სინდრომი არ აქვს, სულ ერთიანაც არ უნდა იყოს. ჩემი აზრით საჭირო იყო. ანუ სადაც დახურული სივრცეა, ზოგი არ იკეთებს პირბადეს და მაგიტო მიიღეს, რომ ყველამ გაიკეთოს. ხალხი თვითონ უნდა მივიდეს იმ შეგნებამდე, რომ თუ სავალდებულოა, ყველა უნდა გაიკეთოს რა. განსაკუთრებით გადახურულ სივრცეში და გარეთ არ ამგონია რომ იყოს საჭირო. ხმა უნდა თვითონ შეიგნოს, რომ აუცილებელი თუ არის, უნდა გაიკეთოს ყველა პირბადე. ხალხი შეგნებამდე უნდა მიდიოდეს ეგ და ხალხი უნდა გაითვალისწინოს ეს ყველაფერი. 20 ლარი გაკეთდა ახლა ეს ჯარიმა დაავალდებულეს. მაგერი უკვე ფულის მაფია, მეტი არაფერი. ნუ ახლა რო ხალხს რით გააძრონ ან გაჭირებაში სული რო ამოაძრონ, აი ესეც არის ეგე. საჭირო იყო, ნამდვილად საჭირო იყო რა. იმიტომ რომ არერიდება ეს ჩვენი ხალხი და ეს და ძალიან ცუდი მდგომარეობა არის და უნდა მოვერიდოთ და უნდა დავიცვათ რა, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რა. როგორ აფასებენ ახალ რეგულაციას და კანონის გამკაცრებას მედიკოსები. ქუთაისის ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო ხარისხის სამსახურის ხელმძღვანელ ედი შერასათიანს მთავრობის გადაწყვეტილება მართებულად მიაჩნია. პირბადის აუცილებლობა გამოწვეულია იმით, რომ პირბადე უნდა დამიცვას მე პიროვნება და უნდა დაიცვას ჩემს გარშემო მყოფები დაინფიცირებისგან. აქედან გამომდინარე სახელმწიფო რეგულაცია და სახელმწიფო დადგენილება დაჯარიმების შესახებ სავარაუდოდ ალბათ სწორია იმის გამო, რომ კანონი ყველამ უნდა დაიცვას. საქართველოს მთავრობამ განსაზღვრა დახურული სივრცეები, სადაც პირბადის ტარება სავალდებულო იქნება. პირბადის ტარება სავალდებულო იქნება საჯარო და კერძო დაწესებულებების მისაღებში, ასევე საერთო გამოყენების ლიფტებში, სავაჭრო ობიექტებში, სილამაზის სალონებსა და ესთეტიკური მედიცინის ცენტრებში, საგანმანათლებლო სივრცეებში, ტრანსპორტში და ეკონომიკურ საქმიანობასთან დაკავშირებულ დაწესებულებებში. ეს წესი არ შეეხება 6 წლამდე ასაკის ბავშვებს, ასევე იმ ადამიანებს, რომლებსაც ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე არ შეუძლიათ პირბადის ტარება. პირბადის ტარება სავალდებულო იქნება საჯარო და კერძო დაწესებულებების მისაღებში, ასევე სავალდებულო იქნება საჯარო და კერძო დაწესებულებებში გამართულ შეხვედრებზე, თავშეყრისას ამ საჯარო და კერძო დაწესებულებებში, სადაც შეუძლებელია 2 მეტრის სოციალური დისტანციის დაცვა, ასევე შეხვედრებზე თავშეყრისას გამომსვლელს მომხსენებელს შეუძლია არ გამოიყენოს პირბადე გამოსვლისას, მოხსენების გაკეთებისას, პრეზენტაციის გაკეთებისას, მაგალითად გულისხმობ ისეთ შემთხვევას, როგორშიც ახლა მე ვიმყოფები, თუ ამ ადამიანს შეუძლია 2 მეტრიანი სოციალური დისტანციის დაცვა. სავალდებულო იქნება საერთო სარგებლობის ლიფტებში,
სავაჭრო ობიექტებში, ესენიც გახლავთ მაღალი რისკის შემცველი დახურული სივრცეები, სილამაზის სალონებში და ესთეტიკური მედიცინის ცენტრებში, ზოგად საგანმანათლებლო პროფესიულ და უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში, აგრეთვე საზოგადოებრივ ტრანსპორტში. ეს წესი არ შეეხება 6 წლამდე ასაკის ბავშვებს, აგრეთვე იმ ადამიანებს, რომლებსაც მაგალითად აქვთ სასუნთქი სისტემის პრობლემა, მათ შორის ფილტვის ქრონიკული დაავადებები, ბრონქული ასთმის მქონე პირები, აგრეთვე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და კიდევ გარკვეული კატეგორიის პირები, რომლებსაც ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე არ შეუძლიათ პირბადის ტარება. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შეტანილი ცვლილებების თანახმად, დახურულ საჯარო სივრცეში პირბადის ტარების წესის დარღვევა გამოიწვევს ფიზიკური პირის დაჯარიმებას 20 ლარით, ხოლო დახურული საჯარო სივრცის მფლობელი იურიდიული პირის ან ინდივიდუალური მეწარმის დაჯარიმებას 500 ლარით. პირბადის ტარება სავალდებულოა საზოგადოებრივი ტრანსპორტით და მეტროთი მგზავრობის დროსაც. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ წესის დამრღვევი დაჯარიმდება 20 ლარით. დღეს შიდა ტურიზმი გაიხსნა. დღის ამბების გადამღების ჯგუფი ტურისტებისთვის ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ლოკაციას, პრომეთეს მღვიმეს ესტუმრა. გასულ წელს მღვიმეს 185,000-მდე ვიზიტორი ეწვია, მათი დიდი ნაწილი უცხოელი იყო. თავისუფლ ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მოუწოდებს ტურისტებს განთავსდნენ ისეთ სასტუმროებში, რომლებიც შემოწმებულია და შესაბამისი ნებართვაც გაცემულია. მერგი ზოსიაშვილი და ზაზა იმნაძე დეტალებით. კორონავირუსის პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების მორიგი ეტაპი მოიხსნა. დღეიდან საქართველოს მოქალაქეებს უკვე შეუძლიათ ესტუმრონ საქართველოში მდებარე სხვადასხვა ტურისტულ ლოკაციას. თუმცა მოგზაურებს კორონავირუსის პრევენციისთვის დადგენილი წესებით ხელმძღვანელობა მოუწევთ. სავალდებულოდ შესასრულებელ მოთხოვნათა ჩამონათვალშია დახურულ სივრცეში პირბადის გამოყენება, ხელების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავება და დისტანციის დაცვა. აღსანიშნავია, რომ ტურიზმის საინფორმაციო ცენტრის საქმიანობა ამ სფეროში მნიშვნელოვანია, რადგან კერძო სექტორთან სისტემატურ კავშირში არიან და ყველა იმ მნიშვნელოვან სიახლეს აწვდიან, რაც მთავრობის დადგენილების მიერ არის შემუშავებული. იმერეთის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი ტატო ლილუაშვილი ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ კერძო სექტორისთვის საერთაშორისო ტურიზმის გახსნა კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. ჩვენ რა თქმა უნდა მთავრობა აკეთებს ყველაფერს, რომ მზად იყოს ტურისტების მიღებისთვის, როგორც შიდა, ასე გარეთ ტურიზმისთვის, თუმცა რადგანაც პატარა ქვეყანა და არა ვართ მხოლოდ მარტო ჩვენ თავის დამოკიდებული, ველოდებით საერთაშორისო ორგანიზაციების გადაწყვეტილებას ეს იქნება ჯანმოთუ ტურიზმის საერთაშორისო ორგანიზაცია თუ რა რეგულაციები გვექნება. ჩვენ ამ ხნის განმავლობაში აქტიურად ვართ ჩართული და შემოვიფარგლებით მთავარი ფუნქციით, რომ მივაწოდოთ კერძო სექტორს ირეგულის რეგულაციები, რაც წესდება ეტაპობრივად საქართველოს მთავრობისგან და საერთაშორისო ორგანიზაციებისგან. დღეს შიდა ტურიზმისთვის გახსნილი არის საქართველო და ველოდებით უახლოეს პერიოდში, როდის გაიხსნება საერთაშორისო ტურისტების, რადგან ეს უფრო მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი კერძო სექტორის წარმომადგენლებისთვის ტურიზმის მხრივ. დღის ამბების გადამღები ჯგუფი ქუთაისში ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ტურისტულ ადგილს, პრომეთეს მღვიმეს ესტუმრა, რომელიც საერთაშორისო მღვიმის სტატუსს ფლობს. ჩვენ ადგილზე ვიზიტორთა მომსახურების სპეციალისტს ბეტო მიქაძეს გავისაუბრეთ, რომელმაც ტურისტებისთვის მონატრებული მღვიმე დეტალურად დაგვეთვალიერებინა. მისი თქმით, შიდა ტურიზმის განვითარების პერსპექტივა გააჩნია, თუმცა ამასთან ერთად აუცილებელია საერთაშორისო ტურიზმის გახსნა. პრომეთეს მღვიმეში მოსვლისას ზოგადად ერთადერთი განსხვავება იქნება ის, რომ პირბადე უნდა ატაროს მომსვლელმა ვიზიტორმა ტერიტორიაზე შემოსვლის თანავე, რა თქმა უნდა, ის გაივლის, რა თქმა უნდა, ტემპერატურის გაზომვას, ანუ თერმოსკრინინგს და ასევე სადეზინფექციო ხსნარით დაიმუშავებს ხელებს. პრომეთეს მღვიმეში მოსული ვიზიტორს თანხლებას უწევს გამცილებელი, როდესაც ის მიყვება საექსკურსიო მარშრუტს და რა თქმა უნდა, თან უნდა გქონდეს პირბადე აუცილებლად გაკეთებული. პრომეთეს მღვიმეში გასულ წელს დაფიქსირდა მაქსიმალური რაოდენობა ვიზიტორების, დაახლოებით 185,000 ვიზიტორი ესტუმრა პრომეთეს მღვიმეს და ძირითადად უცხო ქვეყნების მოქალაქეები იყვნენ ისრაელი, პოლონეთი, ლატვია, ლიტვა და ესეთ ქვეყნებიდან წარმომადგენლები და ჩვენც რა თქმა უნდა აქტიურად ველოდებით ამჟამად საერთაშორისო ტურიზმის გახსნას 1 ივლისს ერთ რიცხვი დღესდღეობით პირველი დღიდან დაწყებული უკვე საკმაოდ კარგია და როგორც შიდა ტურიზმი რამდენი მყავდა?
დაახლოებით 30 ვიზიტორი ესტუმრა უკვე პრომეთეს მღვიმეს. ზოგადად პრომეთეს მღვიმე საერთაშორისო მღვიმის სტატუსს ფლობს, რადგან ძალიან დიდია საექსკურსიო მონაკვეთი, როგორც საფეხმავლობილი კი ასევე სანაოსნო მონაკვეთით გამოირჩევა მღვიმე. ასევე ვიზიტორისთვის არის განახლებული განათება ამჟამად. და ასევე არის მუსიკის თანხლებით ხდება მღვიმის დათვალიერება. ეს არის კიდევ ერთი სიახლე, რაც რა თქმა უნდა მოეწონება აქ მომსვლელ ვიზიტორს. ასევე ისიც მინდა აღვნიშნო, რომ მღვიმეში მუდმივად 14 გრადუსია ტემპერატურა, რაც რა თქმა უნდა დისკომფორტს არ უქმნის პირბადის დარებას. თუკი განთავსების ობიექტები, სასტუმროები ინსპექტირებას გაივლიან წარმატებით, მათ ოპერირების განხორციელების და შიდა და საერთაშორისო მოგზაურების მიღების შესაძლებლობა ექნებათ. ამის შესახებ საკოორდინაციო საბჭოს სხდომის შემდეგ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა მარიამ ქრივიშვილმა განაცხადა. მისივე თქმით, ამ ობიექტებს პირველ ეტაპზე შემოწმების გავლა მოუწევთ. გაიხსნა შიდა ტურიზმი, ეს არის პირველი ეტაპი იმ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ინდუსტრიის ამოქმედებისთვის, როგორც არის ტურიზმის ინდუსტრია. ერთ-ერთი რეკომენდაცია ჩვენი შიდა მოგზაურებისთვის არის ის, რომ ძალიან სწორედ შეაფასონ ის ვითარება, რომელიც COVID-19-თან მიმართებაში გვაქვს და რა თქმა უნდა, იმოგზაურონ და განთავსდნენ ისეთ სასტუმროებში, სადაც მაქსიმალურად უკვე შემოწმება მოხდენილია და ნებართვაც გაცემულია. ჩვენ 1 ივლისიდან ქვეყანა უცხოელი ტურისტების მისაღებად ემზადება. ასეთია მთავრობის ტურიზმის გახსნის ანტიკრიზისული გეგმა. კიდევ ერთი შეზღუდვა, რომელიც დღეიდან მოიხსნა საქართველოს რკინიგზას უკავშირდება. 15 ივნისიდან სარკინიგზო მიმოსვლა განახლდა. კომპანიაში აცხადებენ, რომ მზად არიან მგზავრების უსაფრთხო გადაყვანისა და ჯანმრთელობის დაცვისთვის სამინისტროს მიერ დაწესებული რეგულაციები დაიცვან. პირბადის ტარება და თერმოსკრინინგი აუცილებელი პირობაა. მოძრაობა აღდგა 5 მიმართულებით, პრაქტიკულად ყველა სამგზავრო მატარებელი დღის ჩქაროსნული აღდგენილია. გვაქვს ბუნებრივია რეკომენდაციები, რომელსაც ზედმიწევნით ვიცავთ და ასევე მგზავრებსაც მოუწოდებთ დაიცვან. პირველ რიგში ყველას მიუმართა უმორჩილესი თხოვნით, რომ შეეცადონ მაქსიმალურად ონლაინ შეიძინონ ბილეთები. მატარებელში შესვლისას ყველა მგზავრს გაეზომება სიცხე, გაივლი სპეციალურ დეზობარიერს. მატარებელში შესვლისას, ამის შემდეგ ხელი უნდა დაიმუშაოს აუცილებლად ასევე ხსნარით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მგზავრს ეკეთოს პირბადე და მხოლოდ პირბადით ექნებათ მათ უფლება, რომ იმგზავრონ. მთელი მგზავრობის განმავლობაში გზავრმა არ უნდა მოიხსნას პირბადე. პირველი გზავრმა რა თქმა უნდა არის ცოტა განსხვავებული, რადგან პირბადით უნდა ვიმგზავროთ, მაგრამ მზად ვართ იმისთვის, რომ უსაფრთხოდ ვიყოთ. ყველანაირი ნორმა იყო დაცული, რა თქმა უნდა, სიცხეც გაგვიზომეს, დეზობარიც ერთხელით დავიმუშავოთ და შეგრძნება არის კარგი. გვიხარია, რომ როგორც იქნა აღდგა, ასე ვთქვათ და გავცოცხლდით, მაგრამ ამასთან ერთად არ უნდა დაგვავიწყდეს ის მთავარი რეკომენდაციები. რასაც გვაძლევს ჯანდაცვის ორგანიზაცია, ჯანდაცვის სამინისტრო. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ შემოვედით ყველანაირი ეტაპი გავიარეთ, სიცხე გაგვიზომეს, დეზობარიერი გავიარეთ, შემდეგ ხელი დავიმუშავეთ და როგორც ვიცი, მთელი მგზავრობის განმავლობაში პირბადე არ უნდა მოვიხსნათ. ცოტა რთულია, მაგრამ მე მგონი შესაძლებელია იმისათვის, რომ თავიდან ავირიდოთ რაღაცა ცუდი შედეგი, ამიტომ მზად ვართ, რომ ვიმგზავროთ უსაფრთხოდ. ქუთაისის ილია ჭავჭავაძის სახელობის საჯარო ბიბლიოთეკამ დღეს მკითხველი ვერ მიიღო. დაანონსებული იყო, რომ ბიბლიოთეკა მუშაობას 15 ივნისიდან განაახლებდა, თუმცა ეპიდემიური სიტუაციის გაუარესების გამო გახსნა კვლავ განუსაზღვრელი ვადით გადაიდო. ბიბლიოთეკის ადმინისტრაციაში და სამუშაოებს ჯანდაცვის რეკომენდაციების შესაბამისად ახორციელებს. სამკითხველო დარბაზებში მაგიდები დისტანციის დაცვით განთავსდა. საჯარო ბიბლიოთეკამ კორონავირუსის პრევენციის მიზნით მუშაობა 9 მარტს შეაჩერა. დაანონსებული იყო ოფიციალურად, რომ დღეიდან 15 ივნისიდან ქუთაისის საჯარო ბიბლიოთეკა მკითხველს მიიღებდა, თორე რაც შეეხება შიდა სამუშაოებს, ჩვენ პანდემიის პერიოდშიდაც ადმინისტრაცია ჩვენთან ჩვეულებრივ მუშაობდა და დღეიდან თვითონ ბიბლიოთეკის თანამშრომლები ჩვეულებრივ გააგრძელებენ მუშაობას. ვერ მომემსახურებით მკითხველს ვერ მივიღებთ. ეს შეიცვალა 2 დღის წინ, თბილისიდან მივიღეთ ახალი რეკომენდაცია ქვეყანაში შექმნილი ამ სიტუაციის გამო, რადგანაც იმატა დაინფიცირებულთა რიცხვი ყველანაირ
ვიცით. თვითონ ბიბლიოთეკაში საკმაოდ სერიოზული სამუშაოები გვაქვს ჩასატარებელი, კონკრეტულად შეიცვალა რაღაცეები ყოხას საიტზე, განახლდა უბრალოდ ეს საიტი, იქ ცვლილებები მიდის და ეს დასამუშავებელია. თვითონ პერიოდიკა, ჟურნალ-გაზეთები, წიგნები, ასე შემდეგ. მოკლედ თვითონ ბიბლიოთეკაში არის ბევრი სამუშაო იმისათვის, რომ მკითხველი როცა გაიხსნება ბიბლიოთეკა და მკითხველს მივიღებთ, მათ მომზადებული დავხვდეთ ჩვენ. რაც შეეხება იმას, თუ როდის გაიხსნება ბიბლიოთეკა, სამწუხაროდ ჩვენ დღეს არ ვიცით. დამოკიდებული ვართ ჯანდაცვის რეკომენდაციებზე. პანდემიის პერიოდი შემაფერხებელი აღმოჩნდა სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებისთვის. დაიხურა თეატრები და საკონცერტო დარბაზები. განუსაზღვრელი დროით გადაიდო დაგეგმილი ღონისძიებები. თუმცა გამოსავლის მოძებნა ხშირ შემთხვევაში შესაძლებელია. სწორედ ასე მოიქცა ჩვენი დღევანდელი სტუმარი, სამეცნიერო ინტელექტუალურ კლუბ თაობათა დიალოგის თანადამფუძნებელი და თავმჯდომარე ნუგზარ კოხრეიძე, რომელიც მეორე სტუდიიდან ჩაგურთვება პირდაპირ ეთერში. საღამომშვიდობის ბატონო ნუგზარ, მადლობა რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. რომ გითხრათ, რამდენად შეაფერხა თქვენი ორგანიზაციის გეგმები პანდემიამ და რა გამოსავალი იპოვეთ საქმიანობის გასაგრძელებლად? პირველ რიგში მადლობა რომ ამ თემას ვაშუქებთ, ნამდვილად მნიშვნელოვანი თემაა და მე ვიტყოდი რომ ჩვენი ორგანიზაციისთვის შეიძლება ითქვას რომ 50%-ით აღმოჩნდა შემაფერხებელი და არასრულად, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზაცია კორონავირუსამდეც ატარებდა ერთგვარი სტრატეგიას, რომ მაქსიმალურად გამხდარიყო, ასე რომ ვთქვათ, ონლაინ და ოფლაინ სივრცეში თანაბრად მომუშავე ორგანიზაცია. თუმცა ამან გარკვეულწილად შეცვალა ჩვენი გეზი, დააჩქარა პროცესი ჩვენი ინტერნეტიზაციის, ონლაინიზაციის და ჩვენ შევქმნით ძალიან ბევრი პროდუქტი, რომელიც ყველაზე სწრაფად, ყველაზე ადაპტირებული აღმოჩნდა სწორედ ონლაინ სივრცისთვის და ეს გვიხარია, რომ ამ პროდუქტებმა დღეს გაამართლა და ვაგრძელებთ ამ კუთხით მუშაობას. ვხვეც ძალიან ბევრ მიდგომებს ტექნიკური თვალსაზრისით იმისათვის, რომ ჩვენი პროდუქტები, რომელსაც ჩვენ ვქმნით, ჩვენი ასე რომ ვთქვათ, ბენეფიციარებისთვის იყოს უფრო კარგად მისაღები, ადვილად მისაღები და მათ მოსწონდეთ ეს მონაწილეობა, თუნდაც აი ასეთი სახის ჩვენს მუშაობაში. ბატონო ნუგზარ, საკმაოდ აქტიურია თქვენი ორგანიზაცია. აი უფრო დეტალურად რომ მოუყვეთ მაყურებელს, რას საქმიანობს ეს ორგანიზაცია და რა სიახლეები გაქვთ ახალგაზრდებისთვის ამ რთულ პერიოდში? ჩვენ რამდენიმე სიახლე უკვე განვახორციელებთ, მაგრამ გეგმავთ უახლოეს მომავალში რამდენიმეს. მაგალითად, ჩვენ განვახორციელებთ ისეთი ტიპის სიახლე, როგორიც არის ნეიროლიდერობის პროგრამა, ეს არის უწყვეტი პროგრამა ლიდერებისათვის, რომელიც მიმდინარეობდა კორონავირუსამდე და ის გრძელდება, ყოველ ორ თვეში ერთხელ ცხადდება ახალი ნაკადის მიღება, ახლა გადაინაცვლა, ასე რომ ვთქვათ, ონლაინ სივრცეში და უკვე როდესაც განთავისუფლდით, ასე რომ ვთქვათ, каранტინიდან, ჩვენ მას ვახორციელებთ როგორც ონლაინ, ისე ოფლაინ, ანუ მის მონაწილეებს შეეძლებათ მონაწილეობა. ჩვენ გეგმავთ ზუსტად ერთ თვეში მეოთხე ნაკადისთვის გამოცხადებას ამ პროგრამის და ყველა ახალგაზრდას 18 წლის ზემოთ შეეძლება მონაწილეობა მიიღოს ამ პროგრამაში. ეს არის ჩვეულებრივი ლიდერშიპის პროგრამა. პიროვნული განვითარების საბაზისო, ასე რომ ვთქვათ, უნარებზე არის ეს პროგრამა. მეორე მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ PH International-თან ერთად, ეს არის ამერიკული არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც უკვე 5 წელია ჩვენთან თანამშრომლობს. ჩვენ განვახორციელეთ ონლაინ თამაში სამართალდამცავი 2, ეს იყო უკვე მეორეჯერ და ეს თამაში სრულად წარიმართა თვენახევრის განმავლობაში ონლაინ სივრცეში. მასში ჩართული იყო 470 მოსწავლე საქართველოს მასშტაბით, დაახლოებით 140 სკოლის მოსწავლე, 102 გუნდი, იმიტომ რომ ეს გუნდური შეჯიბრის თამაში იყო და 12 სამართალდამცავი და ასევე 42 მასწავლებელი სკოლებიდან ძალიან მასშტაბური ჩართულობა ჰქონდა მთელი თვენახევრის განმავლობაში და იქაც ჩვენ ძალიან ონლაინ მუშაობდით ბავშვებთან მთელი საქართველოს მასშტაბით და ესეც გამოგვივიდა ძალიან წარმატებულად დასრულდა. და ახლა ხვალიდან ჩვენ ვიწყებთ ძალიან საინტერესო მცდელობას ვირტუალურ ბანაკს, სამდღიან ვირტუალურ ბანაკს ვაკეთებთ. ესეც PH International-ის, ასე რომ ვთქვათ, ინიციატივით ხორციელდება. ამერიკის საელჩო არის დამფინანსებელი ამ პროექტის და ეს იქნება საქართველოში პირველი ვირტუალური ბანაკი, სადაც 3 დღის განმავლობაში მონაწილეები, რომლებიც
პირველ ათეულში გავიდნენ წინა ჩვენს პროექტში, მიიღებენ მონაწილეობას და თემა ამ ბანაკის იქნება მედია წიგნიერება, კიბერჰიგიენა და კიბერუსაფრთხოება და ჩვენ რა თქმა უნდა მოუთმენლად ველით, აი როგორ შევძლებთ ასე რომ ვთქვათ ბანაკი გავხადოთ ისეთივე ხარისხიანი, ისეთივე საინტერესო ონლაინ სივრცეში. და ასევე ჩვენ ვგეგმავთ უახლოეს მომავალში გაგრძელებას სამართალდამცავის 3-ის კუთხით, აი ესეც იგეგმება ჩვენი ორგანიზაციის მეშვეობით. ძალიან ბევრი ისეთი ტიპის ასე რომ ვთქვათ პროექტების შექმნას, რომელშიდაც არ არის ფიზიკური მონაწილეობა საჭირო მოსვლა ადგილზე, არამედ ადამიანმა შეიძლება ცოდნა, უნარები, დამოკიდებულებები, ზოგადად კომპეტენციები მიიღოს ონლაინ სივრცეში და ხვალ ასევე ჩვენ ვიწყებთ ჩვენს like page-ზე ყოველ 9 საათზე, ყოველ სამშაბათს გავა ჩვენი ახალი გამოგონება, თამაში, ციტატების ბრძოლა, ეს არის ინტელექტუალური თამაში ყველა დაინტერესებული პირისათვის და ხვალ გავა პირველი ასეთი ონლაინ თამაში. ბატონო ნუგზარ, აუცილებლად უნდა გკითხოთ ონლაინ ბანაკი ახსენეთ. ხომ არ იქნება ონლაინ ბანაკი დამღლელი ახალგაზრდებისთვის, გამომდინარე იქედან, რომ დიდი დოზით მოუწევთ თავიანთ მოწყობილობებთან დროის გატარება. ამ კუთხით თქვენი პასუხი როგორი იქნება? დიახ, სანამდე ჩვენ ასე რომ ვთქვათ, შევქმნიდით ონლაინ ბანაკს, ანუ ვირტუალურ ბანაკს, ჩვენ შევისწავლეთ რა გამოწვევების წინაშე ვდგავართ და ეს არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა, რომ ბავშვს უწევს ესე იგი დიდი დოზით იყოს კომპიუტერთან და ასე შემდეგ. ჩვენ გადავხედეთ მსოფლიოში არსებული ვირტუალური ბანაკების ასე რომ ვთქვათ გამოცდილებას, ძალიან მწირია ეს გამოცდილება, იმიტომ რომ მსოფლიოშიც ახლა დაიწყეს ასე რომ ვთქვათ აი ამ პლატფორმაზე გადასვლა და ჩვენ გამსაზღვრეთ სპეციალური პერიოდები, რა პერიოდების მოცულობაში ბავშვს შეიძლება იყოს მაქსიმალურად ჩართული. და ჩვენი ბანაკი გადანაწილებულია იმგვარად, რომ ბავშვი ძალიან დიდ დროს კომპიუტერთან არ ატარებს და დაბალანსებული იქნება offline, ანუ როდესაც ბავშვი აკეთებს დამოუკიდებლად ნებისმიერ ადგილას, ასე რომ ვთქვათ, კომპიუტერის ჩაურთველად დავალებას და ასევე ონლაინ დავალებას და ეს ერთი მეორესთან არის შეზავებული. ჩვენ ამას მივაქციეთ, რა თქმა უნდა, ყურადღება, თუმცა ვერ გავექცევით იმ ფაქტს, რომ დოზა ონლაინ, ასე რომ ვთქვათ, არსებობის უფრო მეტია ვიდრე ოფლაინ, თუმცა ეს კომპონენტი ჩვენ გავითვალისწინეთ. ასევე ჩვენ გავითვალისწინეთ და ჩვენი ბანაკის მონაწილეებს წინასწარ გაუგზავნეთ ეგრეთ წოდებული დასარიგებელი მასალა, იცით რომ ჩვეულებრივი ბანაკის დროს მონაწილეები ხოლმე იღებენ დასარიგებელ მასალას, ჩვენ მათ გაუგზავნეთ სპეციალურად ეს დასარიგებელი მასალას, რომ არ იყვნენ მიჯაჭვული სწორედ კომპიუტერთან და რიგი დავალებებისა მათ მიეცემათ სწორედ ოფლაინ შესასრულება და არა კომპიუტერიდან მისაღებად. ამიტომ აი ეს მთავარი გამოწვევას ჩვენ გარკვეულწილად უპასუხებთ. გამოგვივა თუ არა ეს ხვალინდელი და ზეგინდელი დღეები უკვე გვაჩვენებენ. დიდი მადლობა ამომწურავ ინფორმაციებისთვის და ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ. ისევ აქტუალური რჩება რეკომენდაციების დაცვა, რადგან კვლავ არ მოხდეს ვითარების დამძიმება. აი თქვენ რას ეტყოდით ჩვენს თანამოქალაქეებს, რატომ უნდა დავიცვათ ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციები? პირველ რიგში მე უნდა მიმართო იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ გარკვეული ეჭვები, არსებობს თუ არა კორონავირუსი, ნამდვილად არის თუ არა პანდემია, ნამდვილად არსებობდა თუ არა პირველი ტალღა, იქნება თუ არა მეორე ტალღა. ჩვენ არ ვიმყოფებით დღეს იმ ვითარებაში, რომ შევძლოთ რაიმე ანალიზის გაკეთება. ჩვენ უნდა დავიჯეროთ იმისი, რასაც ვხედავთ და რაც გვესმის და ამიტომ ის ინსტრუქციები, რომელიც ჯანდაცვის სამინისტრო ჩვენ გვეუბნება, ჩვენ უნდა მივიღოთ. ყოველ შემთხვევაში ეს არის შესაძლებლობა რაღაცნაირად მეტნაკლებობით ვიყოთ დაცული და პირველ რიგში ჩვენ უნდა გვიყვარდეს საკუთარი თავი, უნდა გვიყვარდეს ჩვენს გარშემო მყოფი ადამიანები და მაქსიმალურად უნდა ვეცოდოთ არც საკუთარ თავს და არც სხვებს საფრთხები არ შეუქმნათ და ამიტომ უნდა დავიცვათ სწორედ ეს ინსტრუქციები. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ნუგზარ. გადაცემაში მონაწილეობისთვის წარმატებებს გისურვებთ და დაგემშვიდობებით. მადლობა. სამეცნიერო ინტელექტუალურ კლუბ თაობათა დიალოგის თანადამფუძნებელი და თავმჯდომარე ნუგზარ კოხრიაძე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს. ქუთაისში ტიბულის ქუჩის კეთილმოწყობა მიმდინარეობს. სამუშაოები ქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებელმა დავით ერემეიშვილმა და ქალაქ მუზეუმის მაჟორიტარმა დეპუტატმა გიორგი ჭეიშვილმა დაათვალიერეს.
კებულის ქუჩაზე ფეხით მოსიარულეთა გზის ნაწილზე დაიდება ბეტონის მონოლითური საფარი. მწვანე ყვავილას ქუჩის კვეთასთან და მოსახლეობის ეზოებთან შეკეთდება საყრდენი და დამცავი კედლები. მოწესრიგდება სანიაღვრე სისტემა. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული ჟპს GTV Golden Age ასრულებს. აქ წლების განმავლობაში მოსახლეობას აწუხებდა საყრდენი კედლების და საფარის პრობლემა. დაახლოებით 10 დღის განმავლობაში პროექტი იქნება დასრულებული, მოეწყობა ახალი საფარი, თავისი საყრდენი კედლებით. 50,000 ლარს ფარგლებში შრება ეს პროექტი. მოვინახულეთ კიბულას მესამე შესახვევში მიმდინარე პროექტი. აკეთება როგორც გზის საფარი, ასევე საყრდენი კედლები. ეს იყო დიდი ხნის მანძილზე მოუგვარებელი პრობლემა. საყრდენი კედლები უქმნიდა პრობლემას მოსახლეობას, აქ მცოცავი კედელია. კედელი კეთდება მთლიანად და აგრევე საფარი, ბეტონის საფარი იგება და ამით საკმაოდ დიდი პრობლემები მოიხსნება ამ ცხოვრებ მოსახლეობას. ასოციაცია ქალები რეგიონების განვითარებისთვის ბაზაზე არსებულმა ქალთა კლუბმა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დღესთან დაკავშირებით ტრადიციული საქველმოქმედო აქცია გამართა. კლუბის წევრები ბრესტ საქართველოს 24 საათიან მცირე საოჯახო ტიპის სახლში იმყოფებოდნენ. ქალბატონებმა სახლის 7 აღსაზრდელს საჭირო ნივთები და სასურსათო ნობათი გადასცეს. ერთი იდეის გარშემო გაერთიანებული საქმიანი ქალბატონები საქველმოქმედო აქციებს პანდემიის პირობებშიც აგრძელებენ. ასოციაციასთან ქალები რეგიონების განვითარებისათვის არსებულ ქალთა კლუბს გააჩნია გარკვეული რიგი ღონისძიებებისა, რომლებიც ტრადიციულ ხასიათს ატარებს. სწორედ ასეთი ღონისძიება არის 14 ივნისის შუშიმუ პირთა დაცვის დღის აღნიშვნა ღევანდელი ღონისძიების განხორციელებაში. ქალთა კლუბს მხარი დაუჭირა ქალთა კლუბის საპატიო წევრმა, თელ-ავივის უნივერსიტეტის პროფესორმა ქალბატონმა დოდო ჩიკვაშვილმა, რომელიც გსტუმრობდა ჩვენ საანგარიშო ღონისძიებაზე და გარკვეული ქველმოქმედების სახით შემოწირა ქალთა კლუბს გარკვეული თანხა, რომლის საშუალებითაც ჩვენ განვახორციელებთ დღევანდელი აქცია. მიუხედავად იმისა, რომ ახლა პანდემია გვაქვს ჩვენ ქვეყანაში და არა მარტო ქვეყანაში, მიუხედავად ამისა გადავწყვიტეთ, რომ აი ესეთი მნიშვნელოვანი ღონისძიებები არ გამოგვეტოვებია და გაგვეკეთებია ქველმოქმედება, რისთვისაც რეალურად შექმნილია ჩვენი ქალთა კლუბი. დღეს ჩვენ სტუმრობთ მცირე ტიპის საოჯახო საცხოვრისს და მინდა აღვნიშნო, რომ ალბათ ქალთა კლუბის დაფუძნების მთავარი იდეა რაც იყო, ეს უნდა გაგრძელდეს ბოლომდე და ეს არის მთლიანი ამომავალი ჩვენი საქმიანობისა. და ასე დღეებში კიდე მეტად ვუფიქრდებით თუ რას ვაკეთებთ, რისთვის ვაკეთებთ და რეალურად რა შედეგი გვინდა მივცეთ საზოგადოებას. ჩვენ გამოვხატეთ კეთილი ნება ამ ბავშვებისათვის, რომ მოგვეტანა ის აუცილებლად საჭირო პირველადი გამოყენების ერთჯერადი ნივთები პატარებისათვის და გადაგვეცა. მე თითოეულ მოქალაქეს ვთხოვ ნამდვილად და მოუწოდებ, რომ მსგავს ღონისძიებებში აქტიურად ჩაერთონ, იმიტომ რომ თითეული გაღებული თუნდაც ერთჯერადი გამოყენების ერთი ნივთიც კი ასეთი მიუსაფარი და პატარა ბავშვებისათვის ძალიან მნიშვნელოვან საგანს. ბრესტ საქართველოს 24 საათიან მცირე საოჯახო ტიპის სახლში 7 მძიმე და ღრმა შეზღუდვის მქონე პატარა ბინადრობს. დიდი მადლობა მინდა უთხრა ქალთა კლუბის წარმომადგენლებს, რომლის წევრიც მე თვითონაც ვარ, მათ ნამდვილად გაალამაზეს ჩვენი აღმზრდელების და ჩვენი პატარების დღე. ნახოთ თბილისის სტუდიის მიერ მომზადებული მასალა. შეიმჩნევა დინამიკა, რომ იმატებს ეგრეთ წოდებულ მსუბუქ შემთხვევათა რიცხვი. ამირან გამყრელიძის თქმით, ქვეყანაში ეპიდსიტუაცია კონტროლირებადია. ინფიცირებულთა რიცხვის მსგავსი ზრდა კი ეკონომიკის გახსნასთან ერთად მოსალოდნელი იყო. მისივე თქმით, დღეიდან ფართოვდება რისკ ჯგუფების ჩამონათვალი, რითაც PCR ტესტირება უფრო მეტ ადამიანს შეუტარდება. ხვალიდან კორონავირუსზე PCR ტესტის გაკეთება 25 პოლიკლინიკაში იქნება შესაძლებელი. როგორც ამირან გამყრელიძემ აღნიშნა, ყოველდღიურად თებერვალში დაახლოებით 27 ტესტი ტარდებოდა. მიმდინარე მაის-ივნისში კი რიცხვი 1500-მდე გაიზარდა. მეტი რისკ ჯგუფი ერთობა ტესტირებაში. რატომ? იმიტომ რომ ეკონომიკის გახსნასთან და ზოგადად შემსუბუქების პოლიტიკასთან ერთად მზადყოფნა მეორეს მხრივ ჯანდაცვის, რომ ადრეულ ეტაპზე იქნეს გამოვლენილი ყველა ინფიცირებული, უფრო მეტი უნდა იყოს და უფრო გაფართოებული, ანუ ადამიანებს უფრო ადვილად უნდა შეეძლოთ და მოგეხსენებათ ჩვენი ყოველდღიური მოწოდება, რომ დღეს ნებისმიერი ტემპერატურით ადამიანი აუცილებელია, რომ მიმართოს შესაბამის ხელების ცენტრებს და უკვე ხვალ ზეგიდან იქნება შესაძლებლობა, რომ მიმართონ ასევე 25 პოლიკლინიკურ დაწესებულებას საქართველოს მასშტაბით, სადაც მათ ამბულატორულ პირობებში ჩაუტარდებათ
PCR ტესტირება. გასული 24 საათის განმავლობაში საქართველოში ოფიციალური ინფორმაციით კორონავირუსის 15 ახალი შემთხვევა დადასტურდა. ერთი კი გამოჯამრთელდა. თბილისის ინფექციური საავადმყოფოს სამედიცინო დირექტორის მარინა ეზუგბაიას თქმით 15 ახალი შემთხვევიდან 2 სამედიცინო პერსონალია. 10 საკარანტინო სივრციდან, ერთი საბურთალოს კლასტერს უკავშირდება. 2-ის დაინფიცირების წყარო კი დაუდგენელია. ბოლო დღეებში დადასტურებული შემთხვევებიდან წყაროს დადგენა დაახლოებით 10 შემთხვევაში ვერ ხერხდება. ცნობილი წყარო, უცნობი წყარო ჩვენ არანაირი განსხვავებულ ტაქტიკას არ მოითხოვს ქვეყნისგან და თითოეული მოქალაქისგან. წყარო დადგენილი იქნება და იმასთან კონტაქტი იქნება, თუ დაუდგენელი წყაროდან ინფიცირებული იქნება ადამიანი, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაცნაირად არ ვიქცევით სწორად. ანუ არ ვაკეთებთ სოციალურ დისტანცირებას და არ ხმარობთ პირადი დაცვის საშუალებებს. დღესვე უწყებათა შორისმა საკოორდინაციო საბჭომ ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელ გეტაში ერთთვიანი მკაცრი კარანტინის რეჟიმი მოხსნა. სოფელი კორონავირუსის შიდა გავრცელების გამო 15 მაისს ჩაიგეთა. საერთო ჯამში ბოლნისის მუნიციპალიტეტში ოფიციალურად კორონავირუსი 180-ზე მეტ ადამიანს დაუდასტურდა. ამ დროისთვის ოფიციალური მონაცემებით ქვეყანაში კორონავირუსის 161 აქტიური შემთხვევა. სულ დაფიქსირებული 879 შემთხვევიდან კი უკვე გამოჯამრთელდა 704 და გარდაიცვალა 14. COVID-19-ის ინფიცირების პირველი ფაქტი საქართველოში 26 თებერვალს დადასტურდა. დღეიდან პირბადის ტარება დახურულ სივრცეში სავალდებულოა. მთავრობის მიერ გამოცემული ახალი დადგენილებით აღნიშნული ვალდებულება საგამონაკლისო სახით არ გავრცელდება 6 წლამდე ბავშვებზე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე, ასევე იმ პირებზე, ვისაც ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო არ შეუძლია პირბადის მოხმარება. დადგენილების თანახმად გამონაკლისი გავრცელდება ისეთ მიმართულებაზე, როგორიცაა მაგალითად ლოგოპედის მომსახურება. პირბადის ტარების ვალდებულება ვრცელდება ყველა საჯარო თუ კერძო დაწესებულებების მისაღებ ოთახებში. პირბადის ტარება სავალდებულო იქნება საჯარო შეხვედრების დროს, სადაც შეუძლებელია 2 მეტრიანი დისტანციის დაცვა. ასევე ვალდებულება არ ექნებათ პრესკონფერენციის დროს მომხსენებლებს თუ რეკომენდირებული დისტანციის დაცვა მოხერხდება. პირბადის ტარების ვალდებულება გავრცელდება სავაჭრო ცენტრებში, ლიფტებსა და სილამაზის სალონებში, საგანმანათლებლო დაწესებულებებსა და საზოგადოებრივ ტრანსპორტში. სანქციები იმოქმედებს ტაქსებშიც. დარღვევის შემთხვევაში ფიზიკური პირი 20 ლარით, ხოლო იურიდიული 500 ლარით დაჯარიმდება. დარღვევის შემთხვევაში მოქალაქეებთან ერთად დაჯარიმდებიან ობიექტის მფლობელებიც. ახლად მიღებული კანონით ქორწილის, ნათლობის, დაბადების დღისა თუ ხელეხის გადახდისას 10 პირზე მეტის შეკრების შემთხვევაში ფიზიკური პირი 2000, იურიდიული კი 10000 ლარით დაჯარიმდება. შიდა ტურიზმის გახსნის პარალელურად მუშაობა საქართველოს რკინიგზამაც განაახლა. პირველი სამგზავრო მატარებელი დილის 8 საათზე თბილისიდან ბათუმის მიმართულებით გავიდა. მატარებელში ასვლამდე მგზავრები ვალდებული არიან გაიარონ თერმოსკრინინგი, ხოლო ვაგონში შესვლისთანავე დეზობარიერი, ასევე აუცილებელია ხელების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავება. აუცილებელია პირბადის ტარება, რომლის მოხსნის უფლება მგზავრს მგზავრობის დასრულებამდე არ აქვს. მოძრაობა აღდგა 5 მიმართულებით, პრაქტიკულად ყველა სამგზავრო მატარებელი დღის ჩქაროსნული აღდგენილია. ყველას მიმართა უმორჩილესი თხოვნით, რომ შეეცადონ მაქსიმალურად ონლაინ შეიძინონ ბილეთები. მატარებელში შესვლისას ყველა მგზავრს გაეზომება სიცხე, ის გაიული სპეციალურ დეზობარიერს. მატარებელში შესვლისას ამის შემდეგ ხელი უნდა დაიმუშაოს აუცილებლად ასევე ხსნარით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მგზავრს ეკეთოს პირბადე და მხოლოდ პირბადით ექნებათ მათ უფლება, რომ იმგზავრონ. მთელი მგზავრობის განმავლობაში გზავრმა არ უნდა მოიხსნას პირბადე. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილის პატა იმნაძის განმარტებით, მატარებლით მგზავრობა დღეს ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხოა, რადგან მისი განმარტებით ბილეთების სახელობითი სიების მეშვეობით მგზავრების კონტროლი გაცილებით მარტივია. მატარებლის ფუნქციონირება საქართველოში 31 მარტს შეწყდა. საქალაქთაშორისო ტრანსპორტით გადაადგილება ქვეყანაში 8 ივნისიდან იყო შესაძლებელი, თუმცა რკინიგზას მუშაობის განახლების უფლება 1 კვირის შემდეგ 15 ივნისს მიეცა. საქართველოში შიდა ტურიზმი განახლდა. დღეიდან ადგილობრივებს უკვე შეუძლიათ ესტუმრონ საქართველოს სხვადასხვა მხარეში მდებარე დაცულ ტერიტორიებს, ძეგლებს და კურორტებს. ისარგებლონ სასტუმროებით, რომლებიც აღჭურვილი და მოწყობილია უსაფრთხოების წესების შესაბამისად. დღეიდან აღდგება შიდა რეგულარული ფრენებიც. მოგზაურებს კორონავირუსის პრევენციისთვის დადგენილი წესებით ხელმძღვანელობა მოუწევთ. გიდების საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელის ალექსანდრე გიორგაძის თქმით, შიდა ტურიზმის ამოქმედებისთვის ნაწილობრივ არის მზად. თავარ პრობლემად კი რჩება ის, რომ სასტუმროების
ინსპექტირება ძალიან ნელა ხორციელდება. მან ასევე გითხრა, რომ დღეს პარლამენტარები კახეთის ტურზე ყავდა მიწვეული და არსებული რეგულაციების დაცვის შემდეგ მათ გარკვეული რეკომენდაციების გადახედვა არ გამორიცხეს. არც ერთ სასტუმრო წელს რეგიონში ის ბევრი არის 30-მდეა და სასტუმრო სახლს მეთოდოლოგიას აქვს შემოწმება არ გაუძლო. ხალხი მოიმზადა, იყიდეს ეს დეზობარიერები, თერმომეტრები და ასე შემდეგ, მაგრამ ტურისტებს ვერ იღებენ იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ კიდევ არ აქვს ეგრეთ წოდებული ასეთი თბილისი უნდა ყოფილიყო ალბათ ყველაზე ბოლო სადაც უნდა მისულიყო კომისია. ჯერ უნდა დაეწყოთ ზუსტად რეგიონებიდან და ყველაზე შორს, ასე ვთქვათ, ველად მისაწვდომი რეგიონები, როგორც არის ხევსურეთი, თუშეთი, სვანეთი, რაჭა, სამცხე-ჯავახეთი, ზემო აჭარა, ეს უფრო მნიშვნელოვანია, რადგან ამათ ჭირდებოდა პირველში, რადგან ეხლა თბილისი ცოტა ეხლა სასაცილოა შიდა ტურიზმში თბილისის დადგმა. რამდენი სასტუმრო შეძლებს შიდა ტურისტების მომსახურებას და რამდენმა გაიარა რეგისტრაცია. ამაზე შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის უფროსმა ბექა ფერაძემ საკოორდინაციო სხდომის შემდეგ ისაუბრა. დღეს მდგომარეობით ჩვენ განახორციელეთ და დარეგისტრირებული არის ჩვენ ბაზაში 939 კომპანია სასტუმრო. 150 კომპანიას სასტუმროს უკვე მიენიჭა მუშაობის ნებართვა. 175-მა ამ ეტაპზე ვერ დააკმაყოფილა, ხოლო დანარჩენმა დროებით ითხოვა ვადა იმისთვის, რომ განხორციელდეს ინსპექტირება რამდენიმე დღეში, როდესაც ჩვენი სრულად დააკმაყოფილების მოთხოვნებს. Საქსტატის მიხედვით 2020 წლის პირველი კვარტალის მონაცემებით წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით შიდა ტურისტული ვიზიტების საშუალო რაოდენობა 8.6%-ით შემცირდა და 430.200 შეადგინა. მეორე კვარტალის მონაცემები ჯერჯერობით უცნობია, რაც შეეხება საერთაშორისო ტურიზმს, მისი გახსნა 1 ივლისი გეგმება. ჯერჯერობით კვლავ უცნობია რა რეგულაციები იმოქმედებს ევროკავშირის მხრიდან მესამე ქვეყნებთან ტურისტული მიმოსვლისას. ამაზე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ისაუბრა. მარიამ მკვლევიშვილის თქმით, მოლაპარაკებები გერმანიის მთავრობასთან მიმდინარეობს. ევროკავშირის ყველა ქვეყანა ივლისის დასაწყისამდე ხსნის მხოლოდ ევროკავშირის ქვეყნებს შიგნით და მოგეხსენებათ, რომ მათ შორის გერმანია, რომელმაც თქვა, რომ არათუ მესამე ქვეყნებს არ გაუხსნის, არამედ გაახანგრძლივა ზოგადად საერთაშორისო საზღვრების გახსნა 31 აგვისტომდე, არ მოიაზრებს არათუ მხოლოდ საქართველოს, არამედ არც ერთ ქვეყანას, რომელიც არ არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ჩვენ ძალიან წარმატებით გვაქვს მიმდინარე მოლაპარაკება გერმანიის მთავრობასთან, სადაც მათი გამოყენებული ნდობა საქართველოსადმი როგორც უსაფრთხო მიმართულების ძალიან მაღალია. ჯანდაცვის სამინისტროს შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტის ხელმძღვანელის ბექა ფერაძის განმარტებით რესტორნები არ იცავდნენ რეკომენდაციებს, რითიც მოქალაქეების ჯანმრთელობა საფრთხის ქვეშ დგებოდა. მისი თქმით, 2 თვეში 11.400 ბიზნესი შემოწმდა. ახლა კი უკვე მათი სანქცირება გახდა აუცილებელი. პირველი ეს ნაბიჯი გადავდგით, იმიტომ რომ მოხდარიყო და იყოს პრევენცია და მეორე კეთილსინდისიერი მეწარმე, რომელიც იცავს იმ სტანდარტებს სარესტორნო ბიზნესში, იცავს სტანდარტებს 6 ადამიანზე მეტ არ განათავსებს მაგიდასთან და ასე შემდგომ, იყო არაკონკურენტულ გარემოში, ვინაიდან ერთი იცავს და ჩვენ ნახეთ და თითოეულ ჩვენ გამონახა ის ფოტო-ვიდეო რაც გავრცელდა სოციალურ ქსელებში, როდესაც უკვე დარღვეული იყო ყველანაირი სტანდარტი. საბერძნეთი უცხოელი ტურისტების მიღებას იწყებს. სამთვიანი პაუზის შემდეგ საბერძნეთში აეროპორტებმა მუშაობა განაახლეს. ვიზიტორებს აეროპორტშივე ჩაუტარდებათ ტესტი კორონავირუსზე. ქვეყნის პრემიერ-მინისტრის განცხადებით, საბერძნეთში გარკვეული აქტივობები მიმდინარე ზაფხულს ნებადართული არ იქნება. აზერბაიჯანის რამდენიმე ქალაქში კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დაწესებული კარანტინის წესები გამკაცრდა 14-დან 16 ივნისამდე რამდენიმე ქალაქში სრული იზოლაცია გამოცხადდა. არსებული შეზღუდვა იმოქმედებს ბაქოშიც. მოსახლეობა საცხოვრებელი სახლების დატოვებას მხოლოდ გადაუდებელი საჭიროების შემთხვევაში შეძლებს. გამოშვების ბოლოს ნახოთ ხვალინდელი დღის ამინდის პროგნოზი.
მიმართავ მაყურებელს შეგიძლიათ COVID-19-თან დაკავშირებით თქვენთვის საინტერესო კითხვები და თემები მოგვაწოდოთ ტელეკომპანია რიონის Facebook გვერდზე. ასეთ იყო ამ დროისთვის განვითარებული ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლეები, რომელიც დღის ამბების შემოქმედებით გუნდთან ერთად მე გეგი ნემსიწვეριძე მღერგაცანით. დეტალურად კი ჩვენს ინფორმაციებს გაეცნობით რიონის Facebook და web გვერდზე დროებით გამშვიდობებით.